ეს სფერო აღმოჩნდა და ახალი ინვესტიციებიც იქ ყველაზე შესამჩნევია, მათ შორის Silk.net-ისგან, ანუ ყოფილი გაერთიანებული ტელეკომისგან, რომელიც რებრენდინგის შემდეგ განსაკუთრებულ აქცენტს ინტერნეტ ბაზრის ათვისებაზე აკეთებს. კომპანია ამჟამად ოპტიკურ ქსელს ქმნის თბილისში, რომელთაც მომხმარებელს უფრო სწრაფ ინტერნეტსაც მიაწვდის და ინტერნეტით ახალი თაობის ტელევიზიასაც. ვაკეში ფალიაშვილის ქუჩაზე მდებარე ეს საცხოვრებელი კორპუსი მალე ინტერნეტს ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელით მიიღებს. ინტერნეტთან ერთად კი ტელევიზიასაც. კომპანია Silk.net-ის ამ ტექნოლოგიური სიახლით სარგებლობა ჯერჯერობით მხოლოდ თბილისის სამ უბანშია შესაძლებელი. დღეს მდგომარეობით სამი უბანის მოცვა თბილისში სამ უბანში მიმდინარეობს ჩვენი პროექტი ვაკეში, საბურთალოზე და დიდი დიღომში. აბონენტებს აქ შეუძლიათ ამ უბნებში დღესვე უპრობლემოდ ჩაერთონ ჩვენ ქსელში და მიიღონ მომსახურება და 3-4 თვის მანძილზე ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავფარავთ და ვმუშაობთ ამაზე, რომ დაიფარება მთელი თბილისი. ოპტიკური კაბელი თითოეულ აბონენტთან ინდივიდუალურად მონტაჟდება. ეს ტექნოლოგია ჩვეულებრივ სატელეფონო კაბელთან შედარებით მონაცემთა უფრო სტაბილურ გადაცემას უზრუნველყოფს. თუ კი მომხმარებელი ინტერნეტთან ერთად ტელევიზიით სარგებლობასაც მოისურვებს, მაშინ მონტაჟი და Silk TV-ს დეკოდერი უფასოა. ასე მეტი სატელევიზიო არხის მიღება ჩვეულებრივი DSL ინტერნეტითაც შეიძლება, თუმცა ამ შემთხვევაში ქსელის ხარისხი წინასწარ მოწმდება. DSL-ის და ოპტიკური ბოჭკოვანისთან დაკავშირებითაც არა აქვს მნიშვნელობა აბონენტს რა პაკეტი აქვს აღებული სიჩქარე მიეწოდება ინტერნეტზე. ამ შემთხვევაში ეს არ მოქმედებს ტელევიზიის ხარისხზე. ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი არა მარტო საცხოვრებელ კორპუსებში, არამედ კერძო დასახლებებშიც დამონტაჟდება. Silk.net-ის გეგმით დედაქალაქის ყველა უბანი უახლოეს თვეებში მთლიანად უნდა დაიფაროს. თბილისის შემდეგ კი ინტერაქციული ტელევიზია ბათუმშიც ამუშავდება. დღეს თბილისში კომპიუტერული პროგრამების უმსხვილესი მწარმოებლის ინტელის ვიცე-პრეზიდენტი იმყოფება, რომელიც ეკონომიკის მინისტრს ხვდება.